საქართველოში დღეს დიასპორის დღე აღინიშნება ბათუმში მოქმედი დიასპორები ამ დღის აღნიშვნას ფინანსების არქონის გამო ვერ ახერხებენ. მეგობრობის სახლი, რომელიც რეგიონში არსებულ 9 დიასპორას აერთიანებს, IP ბათუმის კულტურის ცენტრის დაქვემდებარებაშია და ბათუმის მერის ბიუჯეტიდან ფინანსდება. როგორც მეგობრობის სახლის ხელმძღვანელი აცხადებს, თითოეული დიასპორისთვის ბათუმის მერის ბიუჯეტიდან 3000 ლარია გათვალისწინებული, თუმცა გაურკვეველი მიზეზების გამო უწყება დიასპორების ღონისძიებებს არაფინანსებს. მედია მიქელაძის თქმით, მიმდინარე წელს დაფინანსებაზე უარი უკრაინის, თურქეთისა და ბერძნულ დიასპორებს უთხრეს. Როგორც მეგობრობის სახლის წარმომადგენლები აცხადებენ, რამდენიმე დიასპორას მერიამ უარი თვითმმართველობის არჩევნების გამო უთხრა. Მე რამდენადაც ვიცი, თურქულმა დიასპორამ მოითხოვა, უკრაინულმა მოითხოვა, ბერძნულმა დიასპორამ მოითხოვა. თურქულმა დიასპორამ ასე მითხრა, რომ არჩევნების შემდეგ დაგაფინანსებთ, ეხლა ვერ ვახერხებთ. Ucrainii se reunul de gresa sau li zahnișnui, da finanse bistronit, meria s-a numărat, tunca da finanse baze uari, ce nu-i scaur cu veli mize de biscamu, ce nu-i scaur sa duari s-a dat s-a spore pe mați mire. Erte tim tavare mize de riscamu, tunci de bebi da finanse barhteba, pe curțam bobenar ce nu-i scaur.